მოგესალმებით, თავიდანვე გეტყვით ძალიან მოკლედ, რომ პირველად ქართულ პოლიტიკაში, შეიძლება ასე ითქვას, 17-მა მედია საშუალებამ ჩაატარა ერთგვარი გამოკითხვა წინაშე საარჩევნო ჩვეულებრივი არჩევნებისთვის. ეს ამ გამოკითხვას არ აქვს სოციოლოგიური კვლევის პრეტენზია, ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი ჟურნალისტური გამოკითხვა ნაძალადევის რაიონში, იმიტომ რომ თბილისთან ახლოს არის თბილისია, ყველა მედია საშუალება იყო თბილისში. 17 მედია საშუალების წარმომადგენელი გადანაწილდა მთელ ნაძალადევის რაიონში, განსაკუთრებით მეტრო სადგურებთან და სხვა ხალხმრავალ ადგილებში. ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ უცხოეთში ჩატარებულა მსგავსი გამოკითხვა, ამანარჩენა რამდენიმე საინტერესო ტენდენცია. პირველი ტენდენცია იყო ის, რადგან ნინო უფრო დეტალურად ილაპარაკებს, რომ ხალხში შიში არ არის დამარცხებული. ადამიანებს, როდესაც ვეკითხებოდით არჩევნებში იღებთ თუ არა მონაწილეობას, ძალიან ბევრი პასუხისგან თავს იკავებდა, ანუ არ უნდა და კონტაქტში შემოსვლა. აი ამ გამოკითხვის მიზანი იყო სწორედ ის, რომ ჩვენ დავამკვიდროთ, რამე შეიცვალა თუ არა არჩევნების მერე, 1 ოქტომბრის არჩევნების მერე საზოგადოებაში ხალხი როგორ არის განწყობილი არჩევნების მიმართ, და აი ამ ტენდენციების გამოკვეთვა გვინდოდა. რაც შეეხება შედეგებს, აი ირაკლი გეტყვით დეტალურად, მთავარი ტენდენცია კიდევ მეორე იყო ის, რომ ხალხში არსებობს ისევ შიში, მიუხედავად იმისა, რომ შვიდითვე გავიდა, რაც მოვიდა ახალი ხელისუფლება. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც პირადად მეც ვიყავი აი ამ გამოკითხვაზე და ეს ადამიანებში ძალიან იგრძნობოდა. მოკლედ გაგაცნობთ გამოკითხვის შედეგებს, რომელსაც როგორც უკვე მოგახსენეს, 17 საინფორმაციო საშუალება, მედია საშუალება იღებდა მონაწილეობას და შედეგები გამოკითხულთა ესე გადანაწილდა. სულ გამოიკითხა 2575 ადამიანი, არჩევნებში არ მონაწილეობს აქედან 530 რესპონდენტი, რაც გამოკითხულთა 21% ადგენს. შედეგები ასეთია: კახაკუკავა 372 ხმა, მირზა დავითაია 156 ხმა, ხვიჩა ასანიძე 3 ხმა, ზაზა მეზვრიშვილი 2 ხმა, გიორგი ლილუაშვილი 3 ხმა, გია ნემსაძე 5 ხმა, გიორგი გუგავა 96 ხმა, თამარ კორძაია 582 ხმა, სოსო მანჯავიძე 669 ხმა, ზვიად ჩიტიშვილი 148 ხმა, სულ როგორც მოგახსენეთ 2045 ხმა. გამოკითხვაში მონაწილე მედია საშუალებები არიან: გაზეთი რეზონანსი, გაზეთი ვერსია, გაზეთი ქართული სიტყვა, გაზეთი აჭარა პიესი, საერთო გაზეთი, გაზეთი საქართველო და მსოფლიო, გაზეთი სვაბოდნაია გრუზია, გაზეთი პრაიმ ტაიმი, სააგენტოები: პირველი სააგენტო, ექსპრეს ნიუსი სააგენტო, საქინფორმი სააგენტო, პრაიმერი, ბათუმის 25 არხი სააგენტო, ღია ბოქლომი სააგენტო, ფრონტ ნიუსი სააგენტო, სკანდალი ჯი და გაზეთი კახი. წარმომადგენელთა განმარტებით გამორიცხული არ არის, რომ საპრეზიდენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების პერიოდში შეიქმნას მსგავსი მედია მონიტორინგის ჯგუფი, რომელიც ჩაატარებს ასეთივე კვლევას არჩევნების წინა პერიოდში. პირველ რიგში, სანამ ტენდენციაზე ვისაუბრებ, ვიტყვი იმას, რომ თითოეული მედია საშუალება აგებს პასუხს საკუთარ შედეგებზე. მე გაზეთ ვერსიის სახელით ვაგებ პასუხს შედეგებზე, რომელიც დადო გაზეთმა ვერსიამ. ასე რომ, თუ ვინმე შედეგებთან აქვს რამე პრეტენზია, შეუძლია შემდეგ იდაოს დათვლის ფორმებზე და ასე შემდეგ. ყველა 17-ვე მედია საშუალება აგებს პასუხს თავის გამოკითხვის შედეგებზე. რაც შეეხება ტენდენციას, ჩვენ გამოვკითხეთ 2575 ადამიანი, რეალურად გამოვკითხეთ ალბათ 5000-ზე მეტი, იმიტომ რომ ნახევარზე მეტი იმ ადამიანებისა, რომელსაც ჩვენ ეს კითხვა დაუსვით, ერიდება პასუხის გაცემას, ანუ ტენდენცია არის უცვლელი. ის, რაც იყო 1 და 5 წლის წინ, არჩუნდება დღესაც. აქ მოქმედებს შიშის ფაქტორი. ხო, სახელი, გვარი და პირადი მონაცემები ჩვენთვის არ იყო აქტუალური, ასე რომ ამ ადამიანებს სურვილი არ გაუჩნდათ უბრალოდ, როგორც კი ვთქვით, რომ ეს პოლიტიკური ტიპის გამოკითხვაა, ჩვენთან საუბრობს.
საუბრის. ასე რომ ტენდენცია ნარჩუნდება ზუსტად ისეთივე წარმატებით, როგორც ეს იყო 2010 წლის არჩევნებზე თუნდაც და როგორც ეს იყო 1 ოქტომბრის არჩევნების დროს. კიდევ ერთი რაც არის მნიშვნელოვანი, ახალგაზრდა თაობა მოდის არჩევნებზე, რაც არის განსხვავებული წინ არჩევნებისგან და თაობა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ არის აქტიური, დავშტ პენსიონერები და ასე შემდეგ, ისინი იმედგაცრუებას ასახელებენ იმის მიზეზად, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობა აღარ სურთ, ასე რომ გამოკითხული ადამიანების ორჯერ მეტი რაოდენობა, ვინც ჩვენ გამოვკითხეთ, უბრალოდ არ საუბრობს ღიად ამ თემებზე და საერთოდ არ აპირებს მოსვლას არჩევნებზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაინტერესებს საერთოდ ესეთი სახის კვლევა თუ ჩატარებულა მხოლოდ არა მედია საშუალებების მიერ, იმიტომ რომ შედარებისთვის რო ქონეთ, ხალხში შიში არ არის დამარცხებული, ესე რომ ვთქვათ, ანუ შეიძლება მთლიანად არ არის, მაგრამ რაღაცა პროცენტულად მაინც არის, ანუ რაღაცა პროცენტმა მაინც გადალახა შიში იმაზე, რომ პასუხი გასცეს თუ ვისაძლევს მას ან მიდის თუ არა საერთოდ არჩევნებზე. ესეთი სახის კვლევა თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია თუ ჩატარებულა და რაღაც შედარების სახით თუ გაქვთ საშუალება? მაგალითად მე მაქვს ინფორმაცია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს არ ჩაუტარებიათ კვლევა, ასევე არ არსებობს exit poll-ი. როგორც წესი, ეს არის ხოლმე კეთდება ყველა არჩევნების წინ. ამიტომ გადავწყვიტეთ მედია საშუალებებმა გავაკეთოთ ასეთი მედია კოალიცია, რომელიც, რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, სავარაუდოდ 2013 საპრეზიდენტო და 2014 ადგილობრივ არჩევნებზეც შეინარჩუნებს მედია კოალიციის ფორმას სავარაუდოდ და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ მედია საშუალებები დამოუკიდებლად ამ გამოკითხების და სოციოლოგიური კვლევების ჩატარება. არის ასევე ინფორმაცია, რომ ყველა საარჩევნო შტაბი აკეთებს თავის გამოკითხვას, თუმცა მათი შედეგები ჩვენ შედეგებს როგორც წესი არ ემთხვევა. თუმცა არ არსებობს არც ერთი ოფიციალური სოციოლოგიური მონაცემი ამ არჩევნებთან დაკავშირებით, გულისხმობ შუალედურ არჩევნებს. ჩვენ არ გვაქვს ეს მონაცემა. რაც მინდა დავამატო, ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. ყველგან აბსოლუტურად ყველა ნორმალურ ქვეყანაში იქნება მედია გაერთიანებები, რომლებიც არჩევნების წინა პერიოდს აკვირდებიან, სწავლობენ მოსახლეობის პოლიტიკურ განწყობას და მოსახლეობის სავარაუდო არჩევანის შესაძლებლობებს, ასე რომ ძალიან სასიამოვნო იქნება ტენდენცია, თუ ეს დამკვიდრდება როგორც მედია კოალიციის სახით საქართველოში და ჩვენ ჟურნალისტებიც ყველა გამოკითხვაში, თქვენ იცით NDI-ის ბოლო გამოკითხვა სოციოლოგიურ კომპანიებზე ან კვლევებზე მეტად მედიას ენდობა მოსახლეობა. ასე რომ ჩვენ ეს ნდობა უბრალოდ უნდა მოვირგოთ და შესაბამისად ისე მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე შევთავაზოთ ახალი საარჩევნო სტრუქტურა. ანუ მარტო ეს ორი კითხვა იყო ჩამოყალიბებული, რომ მიდიხარ თუ არა არჩევნებზე? ხარ თუ არა ნაძალადევის მოსახლე, ანუ ჩვენ რო ზუსტად ვიცოდეთ, ხო, სხვა უბნის ამომრჩეველი ხო არ იღებს მონაწილეობას, ეს იყო კითხვა. ჩვენ წინასწარ ვეუბნებოდით, რომ სახელი გვარი და პირადი მონაცემები არ იყო საჭირო. ამის მერე ვსვამთ კითხვას, ღებულობ თუ არა მონაწილეობას არჩევნებში და გვაქვს ჩამონათვალი, სადაც არის ყველა კანდიდატი და ისინი ირჩევენ შესაბამის კანდიდატს. და შესაბამის დიდი იყო ვთქვათ მონაცემები იმისა, რომ ადამიანები არიდებდნენ არჩევნებში მონაწილეობას. ანუ ეს პასუხები იყო ძალიან დიდი. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, თითეული მედია საშუალება, მე ექსპრეს ნიუსის სახელით და შესაბამისად ყველა მედია თავისი სახელით იტყვის, რომ თითეულ მონაცემზე, თითეულ ხმაზე ჩვენ გვაქვს ფოტო მასალა, ვიდეო მასალა, როგორ ხდებოდა გამოკითხვა, რა მეთოდით ხდებოდა გამოკითხვა ადამიანების. ეს იყო შეჩოულებრივი ქუჩაში შერჩევითი მეთოდი, შემთხვევითი შერჩევითი მეთოდი და ვკითხავდით ადამიანებს პირველ რიგში, ვადგენდით იყო თუ არა ეს ადამიანი ნაძალადევის გამოჩენილი და შემდეგ უკვე ვაგრძელებდით შეკითხვების დასმას. სახელები და გვარები გვიქხარ. ირაკლი მანაგაძე, მე